დღესტარდება ეროვნული შეფასება ქართულ ენასა და ლიტერატურაში და მათემატიკაში მთელი საქართველოს მასშტაბით მეოთხე კლასზე მოსწავლეთა შორის. ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თუ ასე ვთქვათ, როგორ მუშაობენ ბავშვები, რა შედეგებს აღწევენ ისინი, კონკრეტული ეროვნული სასწავლებლის დადგენილ შედეგებზე მან რა თქმა უნდა საუბრები და რა შეგვიძლია ჩვენ აი ამ ეროვნული შეფასების მერე დავიბნოთ იმისთვის, რომ გავაუმჯობესოთ მთელი რიგი მიმართულებით ლებები რეკომენდაციები მიცეთ მასწავლებლებს, შევცვალოთ ან განვავითაროთ სასწავლო გეგმა და დავეხმაროთ საზოგადოებას, რათა ჩვენი შვილები იყვნენ უფრო ასე ვთქვათ კარგ შედეგებს აღწევენ წარმოებაში და რაოდენობრივ აზროვნებაში. დღეს მცხეთის მეორე საჯარო სკოლაში, მეოთხე კლასში ტარდება ეროვნული შეფასება ქართულ ენასა და ლიტერატურაში. ხვალ ჩატარდება მათემატიკაში. მონაწილეობას ღებულობს 13 მოსწავლე. ბავშვები დარწმუნებული ვარ, რომ აჩვენებენ ძალიან კარგ დონეს.